ლეიბორისტული პარტიის წევრმა გიორგი გუგავამ ბრიფინგი გამართა. პარტიის წევრის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ისინი კრიმინალ ოლიგარქებს ქონებას ჩამოართმევენ და მდიდრებს გადასახადს დაუწესებენ. ლეიბორისტებს ეგრეთ წოდებულ დამნაშავე მილიარდერთა გალერეას აქვს გაკეთებული. გალერეაში სხვა პოლიტიკოსებთან და ბიზნესმენებთან ერთად მიხეილ სააკაშვილის და ქართული ოცნების ლიდერის ბიგზინა ივანიშვილის ფოტოებიცაა წარმოდგენილი. აი ამ სამარცხვინო გალერეაში წარმოდგენილია დამნაშავე მილიარდელ სააკაშვილისა და კრიმინალ ოლიგარქის ივანიშვილის განუყოფელი და ერთიანი მილიონერთა ბანდა, რომლებმაც მიიტაცეს და იყიდეს მთელი საქართველო. აი ამათი დამარცხებაა სწორედ საჭირო. და ნუ რა ვიცი, ნუ ექნება იმის ილუზია, რომ თითქოს დაპირისპირებაა ამათ შორის. არ დაიჯეროთ არჩევნების წინ ხელოვნურად გაიყვნენ.